იმისათვის, რომ შეგვეძლო მსროლცვლადიანი ფუნქციების გრაფიკების წარმოქმნა და მათი დახაზვა, აუცილებელია პირველ რიგში შეგვეძლო სამ განზომილებაში წერტილების და ვექტორების წარმოქმნა და მათი გამოსახვა. მოდი სანამ მაგაზე გადავალთ, ჯერ გავახსნათ ორ განზომილებაში, ეგור გამოვსახავთ წერტილებს და ვექტორებს. ეს იყოს ჩვენი y ღერძი და ახლა გვინდა ამის პერპენდიკულარული x ღერძი. ეს არის x ღერძი. და მოდი ახლა ავიღოთ წერტილი 1 3. და როგორ უნდა გამოვსახოთ ახლა ეს 1 3 აი აქ. ეს არის ინსტრუქცია ჩვენთვის. პირველი რიცხვი გუჩვენებს x ღერძის მიმართულებით რამდენი უნდა გადავაადგილდეთ და მეორე რიცხვი გუჩვენებს y ღერძის მიმართულებით რამდენი უნდა გადავაადგილდეთ. ანუ x ღერძის მიმართულებით უნდა გადავაადგილდეთ 1-ით და y ღერძის მიმართულებით უნდა გადავაადგილდეთ 3-ით. და მოვალთ აი ამ წერტილში. შესაბამისად ეს წერტილი იქნება 1 3. როგორც უკვე თქვი ეს წერტილი როგორი მოცემული ინსტრუქციასავით არის იგერძის მიმართულებით რამდენიც უნდა გადავაადგილდეთ და იგ იგერძის მიმართულებით როგორ უნდა გადავაადგილდეთ ხო? და როცა უხედავთ წquილს რიცხვის, ავტომატურად უნდა ფიქრობდეთ უკვე იმაზე რომ ორგანზომილები ვართ, იმიტომ რომ თითო რიცხვი გუჩნობს თითო გერძის მიმართულებით გადაადგილებას. ზუსტად იგივე ლოგიკა არის სამ განზომილებაშიც. ანუ მაგალითად სამ განზომილებაში რო მქონდეს წერტილი 1 2 5 აი აქ არის ეს წერტილი აი ეს არის ექსერტელი ეს ეს ნიშნავს ინსტრუქციას ანუ პირველი რიცხვი გუჩვენებს x ღერძის მიმართულებით როგორ უნდა გადავაადგილდეთ მეორე რიცხვი გუჩვენებს y ღერძის მიმართულებით როგორ უნდა გადავაადგილდეთ და მესამე გუჩვენებს z ღერძის მიმართულებით როგორ უნდა გადავაადგილდეთ ეს არის z ღერძი ეს წითელი არის x ღერძი ეს არის y ღერძი ესე იგი ერთით გადავაადგილდეთ x ღერძის მიმართულებით აი ესე, ორით გადავაადგილოთ y-ღერძის მიმართულებით და მეერე ხუთით z-ღერძის მიმართულებით და მოვაალთ აი აქ. აქაც ზუსტად იგივე ლოგიკით, როცა ხედავთ სამეულს რიცხვისას, ავტომატურად ნუ ფიქრობდეთ, რომ სამგანზომილებიანში ვართ, იმიტომ რომ თითო რიცხვი შეესაბამება თითო ღერძის მიმართ გადაადგილებას. მაგრამ აი ამ რიცხვის ორეულებით და სამეულებით მხოლოდ წერტილები არ ჩაიწერება. კიდევ ჩაიწერება აი ასე ვექტორები, შესაბამისად 2 რიცხვით ორ განზომილებაში, 3 რიცხვით სამ განზომილებაში და მოდი ჯერ გავახსნათ ორ განზომილებაში როგორ გამოვსახავთ ვექტორებს. აი მაგალითად ეს ვექტორი რო ავიღოთ. აი ეს ვექტორი, რომელიც სათავიდან მოდის აი ამ ჩვენ 1 3 წერტილში. ეს ვექტორი ჩაიწერება ასე. 1 3 ძალიან ხშირია დაseti კვადრატული ფჩქლებით წarien ხოლმე ვექტორებს. ესეთი ფჩქლებითაც შეიძლება რომ შეგხვდეს, მაგრამ ნუ ძალიან ხშირია ესეთი ჩანაწერები და ეხლა ეს წერტილები და ვექტორები ერთმანეთისგან განვასყვაოთ, ჯობია რომ ესე დავუწერო. და რატომ იქნება 1 3 i-ს ვექტორი? იმიტომ რომ ვექტორი ზოგადად გუჩვენებს გადაადგილებას, ანუ პირველი რიცხვი გუჩვენებს x-ღერძის მიმართ რამდენითნა გადავაადგილდეთ და მე ორი ცოგი ჩვენებს რამდენით უნდა გადავაადგილოთ y ღერძის მიმართულებით. და რადგან სათავიდან მოვდივარ, ზუსტად იგივე პრინციპით არის წერტილიც, ხო, მიღებული 1 3. რამდენით გადავაადგილდით x ღერძის მიმართულებით, რამდენით გადავაადგილდით y ღერძის მიმართულებით და მაგიტომ მოვიდა ახლა ეს ვექტორი აი აქ. მაგრამ განსხვავება ის არის, რომ თქმა უნდა ვექტორი შეგვიძლია ნებისმიერ წერტილში მოვდოთ და ნებისმიერ წერტილიდან იქნება გადაადგილების ინსტრუქცია, ასე ვთქვათ, x და y ღერძის მიმართულებით. და კიდევ ჩვენ ვიცით რომ შეგვიძლია ვექტორების შეკრება. ანუ აი აქ მაგალითად ვთქვათ რაღაც მეორე ვექტორი. აი ეს მაგალითად, როგორ უნდა შევკრებოთ ახლა ეს ვექტორი და ეს ვექტორი, აქ ჩვენ ვიცით, უნდა მოვუდოთ აი ამ ვექტორის ბოლოს ამ ვექტორის დასაწყისი. ანუ აი ესე. და ახლა რა იქნება აი ამ ორი ვექტორის ჯამი? აი ამ პირველი ვექტორის დასაწყისი უნდა შევუერთოთ აი ამ მეორე ვექტორის ბოლოს. ანუ აი ეს ვექტორი იქნება. აი ეს ვექტორი იქნება ამათი ჯამი და შენაარსობრივადაც ძალიან კარგი წარმოსადგენია. ჩვენ ხავთ თქვით რომ ვექტორი რაღაც მოძრაობას შეიძლება ამავე რაღაც გუჩვენებს x ღერძის მიმართულებით როგორ უნდა გადავაადგდოთ და y ღერძის მიმართულებით როგორ უნდა გადავაადგდოთ. აი ეს ვექტორი გვეუნება რა რაღაც აი ამდენით გადმოდი მარჯნეው ამდენითათი ზემოთ მერე ეს მეორე ვექტორი გვეუნება რა ამდენით ჩამოდი ქვემოთ ამდენით წადი მარჯნეው და იგივე ექნებოდა რომ აი აქეთად აქ მოვუსულიყავთ საბოლოოდ, ხო? Зустатионовый принцип есть в сам газомилебашиц. Ану ай сатавиდან ай ამ წერტილამდე. რომ მოውდოთ ვექტორი. აი ამ ვექტორის კომპონენტებიც იქნება იგივე რაც ай ამ წერტილის კომპონენტები, ანუ იქნება 1 2 5. და рато, потому что макац ай зустати იგივე логикиთ. პირველი გუჩვნებს, პირველი რიცხვი გუჩვნებს, რამდენიც გადავაადგდოთ x ღერძის მიმართულებით, მეორე გუჩვნებს რამდენიც გადავაადგდოთ y ღერძის მიმართულებით და მესამე გუჩვნებს რამდენიც გადავაადგდოთ z ღერძის მიმართულებით. და რადგან სათავიდან წამოვედით აი ამ წერტილიდან, მაგითა მოვედით ზუსტად აი აქ, აი ამ წერტილში, 1 2 5 წერტილში და რა თქმა უნდა, აქაც ნებისმიერ წერტილში შეგვიძლია მოვდოთ ვექტორი და ზუსტად იგივე ლოგიკით გუჩვნებს რამდენიც გადავაადგდოთ x, y და z ღერძების მიმართულებით. და რა თქმა უნდა, აქაც შეგვიძლია ვექტორების შეკრება და არამხოლოდ და შემდეგი ვიდეოდან უკვე ამ ყველაფერს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ აი ამ ჩვენ მიღებულ ცოდნას ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ დაუხაზოთ გრაფიკები რავალთვლადი ფუნქციების.